მსოფლიო სხვა მნიშვნელოვანი ამბები ოლიმპიადამდე 22 დღით ადრე ლონდონში ტერაქტის მომზადებაში ეჭვმიტანილები დააკავეს. დაპატიმრებულია 6 პირი, მათ შორის 1 ქალბატონია. სპეცოპერაცია ოლიმპიურ პარკთან ახლოს ჩატარდა, სადაც 27 ივლისს თამაშები აიღებს სტარტს. ეჭვმიტანილები სავარაუდოდ რადიკალურ ისლამისტურ დაჯგუფებასთან არიან დაკავშირებულები. დიდი ხმა გავიგე თავიდან მეხის დაცემა მეგონა, შემდეგ სროლა დაიწყეს. პოლიციელებმა კარები ააფეთქეს და რამდენიმე ადამიანი დააკავეს. სკანდალური ვებ გვერდი ვიკილიქსი სირიის მთავრობის საიდუმლო წერილებს აქვეყნებს. ჯულიან ასანჟის ინტერნეტ გვერდი 2 მილიონზე მეტი ელექტრონული დოკუმენტის გამქვეყნებას ეტაპობრივად გეგმავს. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ ვიკილიქსი საიდუმლო დოკუმენტების გამოქვეყნებას ანახლებს. ინტერნეტ გვერდი სამიზნე ამჟამად სირიის რეჟიმია. ვიკილიქსი სირიელი პოლიტიკოსების, მინისტრებისა და კომპანიების წერილების გამოქვეყნებას იწყებს. დოკუმენტები 2006 წლიდან 2012 წლის მარტის ჩათვლით თარიღდება. საუბარია ბააზის პარტიის ფინანსურ ტრანსფერებსა და მაქინაციებზე დასავლეთში. ეს მასალა ამხელს დამასკოს და ასევე მათ, ვინც სირიას აკრიტიკებს. ვიკილიქსში სირიის შესახებ 68000 დოკუმენტი რუსულ ენაზეა დაწერილი და მოსკოვსა და დამასკოს სამხედრო თანამშრომლობას ეხება. დღესვე რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რეჟიმთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. რუსეთი ასაც მოსკოვში თავშესაფარს არ აძლევს. არავისთვის საიდუმლოს არ წარმოადგენს, რომ ბერლინში ვლადიმერ პუტინი ანგელა მერკელს შეხვდა. ჩვენმა გერმანელმა კოლეგებმა განაცხადეს, რომ ცუდი არ იქნებოდა, თუ რუსეთი ბაშარ ასადს თავშესაფარს მისცემდა. ჩვენმა დელეგაციამ ეს ხუმრობად მიიღო და იუმორით ვეკითხა. ხომ არ წაიყვანდა გერმანია ასაც? ბაშრუ ასად. ამასობაში სირიაში შეტაკებები გრძელდება. ერაყის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, ქვეყანაში ალ-ქაიდას მებრძოლები შევიდნენ. მიიღეთ დაზვერვის ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ალ-ქაიდას მებრძოლები ერაყიდან სირიაში გადავიდნენ. ჩვენი ვარაუდით ისინი ტერაქტებს მოაწყობენ. თურქული მედიის მტკიცებით ხმელთაშუა ზღვაში სირიის სანაპიროსთან ახლოს ნატოს სამხედრო წვრთნა დაიწყო, სადაც თურქეთის, გერმანიისა და საფრანგეთის საზღვაო ძალები მონაწილეობენ. რუმინეთის რამდენიმე რეგიონში ჰაერის ტემპერატურამ 40 გრადუს გადააჭარბა. ძლიერი სიცხის გამო გასულ 24 საათში 3000-ზე მეტ ადამიანს სამედიცინო დახმარება დასჭირდა. ტემპერატურის მატების მიზეზით რამდენიმე ადამიანს ქუჩაში გულის შეტევაც დაემართა.